მონტენეგროს პარლამენტმა ქვეყნის ნატოში გაწევრიანებას მხარი დაუჭირა. იმ შემთხვევაში თუ მონტენეგრო ნატოს წევრი გახდება, ქვეყანა ატლანტიკური ალიანსის 29 წევრის სტატუსით ისარგებლებს. მე ვთვლი, რომ ატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაცია ჩვენი რეგიონის განვითარებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯია. ჩვენ გვსურს მშვიდობა, სტაბილურობა და ეკონომიკური კეთილდღეობა. გადაწყვეტილებას მხარი პარლამენტის 81 დეპუტატიდან 46-მა დაუჭირა. პარლამენტის სესია მონტენეგროს ისტორიულ ქალაქში ცეტინში გაიმართა, რომელიც შუა საუკუნეებში ქვეყნის სატახტო ქალაქი იყო. ფიქრობ, რომ მონტენეგრო მრავალწლიანი ტანჯვისა და ისტორიული დაპირისპირებების ფონზე საბოლოოდ იპოვა თავისი ადგილი. კულტურული, ისტორიული და გეოგრაფიული თვალსაზრისით მონტენეგრო ეკუთვნის სწორედ ევროპისა და მსოფლიოს ყველაზე განვითარებულ ქვეყნების ერთობას. ენჯის ხრაში არ მიუღიათ მონაწილეობა ოპოზიციის წევრებს. გასული წლის ოქტომბერში ქვეყანაში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ოპოზიციამ საპარლამენტო ასამბლეას ბოიკოტი გამოუცხადა. ოპოზიციონერი დეპუტატები პარლამენტის შენობის წინ მიმდებარე საპროტესტო აქციას შეუერთდნენ. დემონსტრანტებმა კი ენჯის ხრის პარალელურად ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის დროშა დაწვეს. მონტენეგროში მოსახლეობის აზრი ორად იყოფა. მათი ნაწილი ნატოში გაწევრიანების მომხრეა, რაც შეეხება მოქალაქეთა მეორე ნაწილს, ისინი ალიანსის 1999 წლის გადაწყვეტილებას იხსენებენ, რომელიც ნატომ სერბეთთან დაკავშირებით მიიღო. მონტენეგროს მოსახლეობა ამ დროისთვის 650 000 მოქალაქეს მოიცავს, მათგან 2000 სამხედრო სამსახურშია.